კაი, გავუგზავნე პაკეტი. მოკლედ, ახლა შევხედოთ რა უნდა ავაწყოთ. ან ჩვეულებრივი პროექტი არის, როგორც წინაზე ქონდა, რაღაცა ქარდია, გვაქვს სურათი, სათაური, პარაგრაფი, მაგრამ რაღაცეები გვაქვს დამატებული. მაგალითად, აქ უკვე ყველანაირი ინფორმაცია აღარ არის დასტაკული. ზოგი რაღაცა ერთ ხაზეც ხდება, როგორც ეთერიუმი და მე რაღაცა ტაიმერი და ასე შემდეგ. მე სურათი გვაქვს, პროფილის სურათი და გვერდი ტექსტი. ანუ ხვდებით ხო, რომ ამ ნაწილში უკვე Flexbox-ი უნდა გამოვიყენოთ, იმიტომ რომ ჩვეულებრივად ესე რომ შევქნათ, ანუ დეფოლტად რა გვაქვს, display block-ი ხო, ყველაფერი დადგება ერთმანეთის ქვეშ. კიდე ახლა საგ რას ვხედავ? რას და აი გადატარებაზე თეთრი ტექსტი ხდება რაღაცნაირი ცისფერი, ხო? ეგ არ გვისწავლია. მოდით ჯერ ეს გავარჩიოთ, ანუ რანაირად იცვლის ფერს, მარტო ფერის შეცვლა თუ შეიძლება და სხვა რაღაცეების და მაგას რო კარგად ვისწავლეთ, მე უკვე გადავიდეთ პროექტის შექმნაზე. ნუ სტანდარტულად გადავალ ახლა და შევქმნი HTML-ის ფაილს, შევქმნი სტილების ფაილსაც. ასე, რამის სათაური დავარქვა და NFT კარდი, როგორც გინდათ, აი ფოლდერი შევქმნი იგივე სახელით და შემოვიტანოთ ახლა. ოკეი. თუ რამე შეკითხვა გაქვთ, მომწერეთ, ან თქვით რამე. ოკეი. ჩვეულებრივად ეგეც შემოვიტანოთ და ახლა დავსტარტოთ. ნუ აი, გავუშვებ. ნუ უკვე დასარტულიც არის იდეაში ახლა. დავარქვა, ჩვეულებრივად მუშაობს. კარგი. შევქნათ ჩვეულებრივი რაღაცა div, კლასი მივცეთ მაგას box-ი და CSS-ში მივცეთ რაღაცა სტილები. მაგალითად, box-ი, ვიცი რომ ქონდეს 200 პიქსელი, height-იც 200 პიქსელი, background color-იც ქონდეს წითელი. აი ესე შეიქმნა, ხო, ჩვეულებრივი. ახლა ნახეთ რა შეგვიძლია ვქნათ. დავუდგეთ და ისევ დავწეროთ box-ი და hover-ი. hover რას ნიშნავს? აი მაუსის გადატარება. ანუ შეგვიძლია დავუწევთ ესეთი რაღაცა, რომ როცა box mouse გადავატარებთ, მაგალითად შეიცვალოს ფერი და გახდეს მწვანე. დავასეივებ ამას, გადავალაქეთ და ნახეთ. აი, იმ წამს იცვლის ფერს. როგორც კი გამოვდივარ, უბრუნდება აი ამ საწყის მნიშვნელობას. მარტო ფერის შეცვლა არ შეგვიძლია, ანუ ყველაფრის გაკეთება შეგვიძლია. მაგალითად, ვიცი გავხადოთ 400 პიქსელი. აი ხა, გადავწერო, კი ბატონო, ეგეც მუშაობს. height-იც რაღაცა border-იც რო დაემატოს, მაგალითად, აი აქ შევქნათ border-ი 20 პიქსელის რო იყოს. აი ეს, red და black-ი იყოს. მანამდე კიდე იყოს border-ი 2 პიქსელის. აი ესე black-ი დავასეივოთ. აჰა, მასეც მუშაობს და 1000 რაღაცის გაკეთება შეგვიძლია ამით. მაგრამ აი ცოტა ლამაზი არ არის, იმიტომ რომ აი შეიძლება user-იც დაიბნეს, იმიტომ რომ აი ესე რაღაცა გადავალ და გაიზარდა რაღაცები შეიცვალა. ცოტა აი თითქოს ანიმაცია უნდა დავამატოთ, რაღაცა მსგავსი. და ამისთვის ჩვენ ვიყენებთ transitions. რა არის transition-ი? ჯერ ვეუბნებით რისი შეცვლა ჩვენ გვინდა ესე smooth-ად, ხო, აი რაღაცა ანიმაციით. ეს არის transition არ გვინდა, ჩვენ გვინდა transition property. კონკრეტულად ჩვენ მაგალითად გვინდა background color-ის შეცვლა. მე ვეუბნებით რამდენ ხანს უნდა გრძელდებოდეს ეს გადასვლა, ხო? აი ესე transition duration შეგვიძლია მივუთითოთ წამებში ან მილიწამებში. ნუ სტანდარტულად მივუთითოთ 2 წამი. დავასეივოთ, გადავიდეთ და ნახეთ. ყველაფერი უცებ ხდება, მაგრამ ფერი 2 წამში იცვლება. ხო. ოკეი, დამივუთდით და თუ რამე მომწერეთ. მაგრამ თუ მაგალითად ყველა პარამეტრი შეცვლა მინდა, აქ background colors კი აღარ მივუთითებ, არამედ დავწერ all-ს, დავასეივებ და ნახავ, რომ border-იც, სიგრძეც, ყველაფერი ესე ნელ-ნელა გადავა. ჩვენ ასევე შეგვიძლია შევცვალოთ მისი ქცევა მაგალითად, ანუ დასაწყისში ხედავთ ხო, ცოტა ნელა იწელება. შეგვიძლია ვქნათ, რომ დასაწყისში სწრაფად იზრდებოდეს და მერე ნელდებოდეს ამ პირიქით. ამისთვის გვეხმარება transition timing function. ახლა შეიძლება ზეპირად რთული იყოს აი გასაგებად.
გირჩევთ რომ თქვენიც ცადოთ სხვადასხვა ვარიანტები, მაგრამ უცებ რომ დავუყოთ ამ ყველაფერს. პირველი არის linear, ეს არის აი მონოტონურად, ანუ სიჩქარეს არ იცვლის, ნახეთ? აი ყოველთვის ერთნაირად, დასაწყისშიც ერთნაირად იზრდება და ბოლოშიც. მერე გვაქვს ჩვენ default სტილი, აი დასაწყისში რაც იყო easy. ანუ თავიდან ცოტათი ნელა იწყება და მერე ჩქარდება, აი რომ ნახეთ, აი. is in-ი კიდე პირიქით დასაწყისში ძალიან ნელია და მერე ჩქარდება. აი. is out-ი დასაწყისში სწრაფია, მერე ნელდება. და ბოლოს კიდე გვაქვს is in და is out. ნელა იწყებს, მერე სწრაფდება და მერე ისევ ნელდება. გასაგებია, ხო? შეგვიძლია ესე ცალ-ცალკე ჩავწერ და კიდე ერთი გამახსენდა რომ აქვს duration-ის კიდე delay უფრო, ნახეთ? delay მაგალითად 1 წამი, აი რომ გადავატარო, ერთთან ჩაერთოს, რომ გადავატარო 1 წამი არაფერი არ მოხდება, მერე შესრულდება ეს ჩვეულებრივად ეს transition-ი და რომ მოვაშორო კიდევ 1 წამი დარჩება და მერე გაითიშება. შემიძლია ესე ცალ-ცალკე ჩავწერო ეს ყველაფერი და შემიძლია უბრალოდ დავწერო ესე transition პირველი იქნება რისიც შეცვლა მინდა, რამდენი წამი, რა ტიპის იქნება მაგალითად is in is out-ი და ბოლოს 1 წამი, ანუ ეს ყველაფერი იქნება იგივე და ეს hover-ი შეგიძლიათ აი ყველაფერს გამოიყენოთ. h1 შექმნით, დაწერეთ h1 2 hover-ი. რავი, პარაგრაფს შექმნით მაგაზეც, აი ნებისმიერ ელემენტს აქვს hover-ი და ნებისმიერზე შეგიძლიათ გამოიყენოთ. ჯერ მითხარით თუ ეს არის გასაგები. რამე შეკითხვა ხომ არ გაქვთ. Okay. კი, აი კაი შეკითხვა არის. თვითონ hover-ში არ დაწეროთ. ეგ transition-ი უნდა ჰქონდეს თვითონ ელემენტს და hover-ში უნდა დავწეროთ თუ მერე რა უნდა მოუვიდეს. ძალიან კაი შეკითხვა არის. ეგ დაწერეთ თვითონ აი ძირითად ელემენტში. ახლა ეს თუ გასაგებია, მოდით უკვე გადავიდეთ თვითონ აი ამ ვებგვერდის საწყობაზე, ხო? ნუ ჯერ შევქნათ ჩვეულებრივი ჩონჩხი სტრუქტურა, ხო? და იმასაც ვიტყვი, რომ ამ პროექტს მოყვება WinRAR-ის ფაილი, მერე გადმოიწერეთ ეს. მე უკვე აი გადმოწერილი მაქვს. აი აქ არის და ამას მოყვება რაღაცა README ფაილები, დიზაინის სკრინშოტები, სურათები, ნუ ჩვენ აქედან გვჭირდება სურათები. ამიტომაც მე ხა ავიღებ ამას ამ სურათებს და ჩემ ფოლდერში აქეთ ჩავაგდებ. So. მოკლედ, გვაქვს HTML, გვაქვს CSS-ი და გვაქვს სურათების ფოლდერი. შეიძლება კიდე გქონდეს ფონტების, რაღაცა ცალკე CSS-ის ფოლდერი და ასე შემდეგ, ნუ ჩვენ მეტი არ გვინდა. წავშლი ახლა ამასაც და ამ ბოქსსაც წავშლი. დავიწყოთ. კი ბატონო, გვაქვს სურათი, გვაქვს სათაურიც, პარაგრაფიც, მაგრამ ეგ ყველაფერი რაღაც საერთო კონტეინერში არის მოთავსებული, ხო? და რა ვნახეთ? რა HTML ელემენტს ვიყენებთ მაგისთვის? divs, ხო? ამიტომ დავუდგები და შევქმნი divs. კლასსაც მივანიჭებ, იმიტომ რომ კიდევ დამჭირდება სხვა divები შექმნა და რო არ აგვერიოს ერთმანეთში, როგორც გინდათ დაარქვით. გინდა კონტეინერი იყოს, მაგრამ სიმარტივისთვის იყოს კარდი და ახლა კარტში რა გვაქვს? გვაქვს სურათი. შევქნათ image tag-ი და ახლა მივთითოთ სურათი, ხო? ასე წერტილი და სლეში გადავიდეთ image ფოლდერში და ეს არის აი სულ ბოლო სურათი. და სასურველია რომ alt text-იც მივთითოთ, მაგალითად ეს რა იყოს? მაგალითად რაღაცა NFT image. alt text-ი გვახსოვს ხო რა არის? თუ ეგ სურათი არ ჩაიტვირთება, გამოჩება ეს ტექსტი, რომ აი user-ს გავაგებინოთ, რომ აქ რაღაცა უნდა ყოფილიყო. კარგი. მერე გვაქვს რაღაცა ტექსტი. ამ შემთხვევაში ნახეთ, სხვა ძირითადი, ანუ ამაზე უფრო მნიშვნელოვანი ტექსტი, რადგან არ გვაქვს და ეგ განსაზღვრავს აი ამ კარდის არსებობას და რაობას, ხო? ეგ იქნება h1 ჩვენთვის. დაიმახსოვრეთ, რომ უკეთესი იქნება თუ ვებგვერდზე გექნებათ ერთი h1. იმიტომ რომ აი ამ search engine-ებისთვის უკეთესი, ანუ კარგად მიხვდებიან თუ რა არის მნიშვნელოვანი თქვენ ვებგვერდზე. ნუ ახლა დავუდგები აქეთ და ტექსტს გადმოვაკოპირებ. და მერე მაქვს ჩვეულებრივი პარაგრაფი, ხო? ანუ რაღაცა ტექსტია და მაგიტომაც პარაგრაფში ჩავსვამ, მეტი მაგას სხვა არაფერი არ უნდა.
პარაგრაფი. ამასაც გადმოვაკოპირებ. ჩავსო. კარგი. ეს ასე. მე ახლა აქ რო გადავიდეთ. აქ გვაქვს ეთერიუმის სურათი, მე რაღაცა ტექსტი, კიდევ რაღაცა სურათი და კიდევ ტექსტი. ამაზე დასაწყისში ვთქვით, რომ უნდა გამოვიყენოთ display flex-ი, ხო, რომ ერთ ხაზზე ჩავსვათ. და display flex-ი რომ გამოვიყენოთ, გვჭირდება რაღაც ცალკე ახალი შიდა კონტეინერი, ხო? ნუ ის რადგან რაღაცა ინფორმაცია არის, აი რა ღირს, რამდენი დღე დარჩა და ასე შემდეგ. ამ divs დავარქვევ info-ს უბრალოდ. აი ესე div class info და ჩავამატოთ ახლა. პირველი არის სურათი ისევ იმიჯებში გადავიდეთ და ეს არის ეთერიუმის სურათი და აქაც დავწეროთ რაღაც etherium image რაღაცა ესე დავწეროთ. კარგი. მაგის მერე შევქნათ span-ი არ ვიცი თუ გავლილი გაქვთ, მაგრამ აქ იხსენეთ რა არის ახლა. ჩვენ გვაქვს div-ი, გვაქვს პარაგრაფი, გვაქვს h1 და ასე შემდეგ, მაგრამ როგორც გახსოვთ, თითოეულ ამ ტაგს მოყვება რაღაცა default სტილი. აი ჩვენ რო divs ვქნიდით, div-ი ხო ყოველთვის გაწერილი იყო მთლიან სიგრძეზე, h1-იც პარაგრაფიც ასე არის გაწერილი, მაგრამ span-ი არის inline ელემენტი, ანუ პატარა ელემენტი, აი პატარა მონაკვეთებისთვის ვიყენებთ span-ს. ახლა კიდე სხვაგანაც გამოვიყენებ მაგას, მაგრამ ამ ტექსტს რო არანაირი სხვა მნიშვნელობა არ აქვს და აი პატარაც არის ზომით და მასში სხვა არაფერი არ უნდა ჩავსვათ. div-ის ნაცვლად მოდი ამაზე გამოვიყენოთ inline-ი. იყოს ეს, გადმოვაკოპირებ ამის მნიშვნელობასაც. კიდევ ერთი სურათი გვაქვს. clock-ი და რაღაცა დავწეროთ time left. ან days left, როგორ იყო ხო days left. მოდით ასე დავწეროთ days left. და ბოლოს კიდევ span-ი. მამასაც გადმოვაკოპირებ. კარგი. მაგერ ნაწილს მოვჩით. და კიდევ გვაქვს აქ სურათი და ავტორი, ხო? ამიტომ კიდევ ერთ divs შევქმნი, div-ი და კლასი იქნება, პროფილი დაარქვით, ავტორი დაარქვით, როგორც გინდათ, და დავარქვევ პროფილს. პროფილშიც გვაქვს სურათი. დავწერთ ასე. images ავატარი, alt-ად ისე მივცეთ ავატარი და ბოლოს ესო ჩვეულებრივი უკვე ტექსტია, პარაგრაფი გამოვიყენოთ და გადმოვაკოპიროთ ეგ მნიშვნელობებიც. ოკეი. და კიდე ერთი რაღაცის დამატება შემიძლია, აი ამ სურათებს მოყვა fav icon-იც, აი fav icon-ი თუ გახსოვთ, აი ტაბის დასაწყისში შეგვიძლია დავაყენოთ. ამიტომ დავწერს link fav icon და მივუთითებ აი ამ pass images fav icon-ი დავასეივებ და აი გამოჩა. აი შეგიძლიათ მან ლოგო დააყენოთ, რა სურათიც გინდათ. ნუ ყველაზე რელევანტური არის ლოგო, რაც ამ შემთხვევაში გვაქვს. კარგი. ძირითადი სტრუქტურა შექმნილი გვაქვს, ახლა შეგვიძლია უკვე გადავიდეთ სტილებზე. სტილებზე როგორც გითხარით, წინაზე ზოგ HTML-ის ელემენტს აქვს რაღაცა default სტილი. რასაც აქ ვხედავთ, აი ნახეთ, აი ეს დაშორება რო არის, ამათ შორის კიდე რაღაცა მარჯინებია და ასე შემდეგ. კი, კარგია, მაგრამ ჩვენ ხელშეგვიშლის, იმიტომ რომ ზუსტად ასე დიზაინს არ მივიღებთ, იმიტომ რომ რაღაცები უფრო დაშორებული იქნება, რაღაცებს უფრო სხვა სტილები იქნება. ამიტომ მოდით აი ზედმეტი სტილები გავთიშოთ, დავარესეტოთ. ამისთვის მოვნიშნოთ ყველა ელემენტი pip-kit, ხო? ნიშნავდით ამ ყველაფერს, ცოტა გავოდიდებ pip-kit და დავწეროთ ნებისმიერ ელემენტზე წავშალოთ padding-ი, 0 იყოს, წავშალოთ margin-იც და ნებისმიერ ელემენტს უნდა ჰქონდეს box sizing-ი, border box-ი. გახსოვთ ხო, რომ თუ შექმნით 400 პიქსელის სიმაღლეც, border-იც, padding-იც ყველაფერი შიგნით ჩაჯდება. კარგი. აი დავიწყოთ ჯერ აი ამ card-ით. აი ხა რო დავდგე აქეთ და გადავიდე მაგის CSS-ში, ვნახავ რომ რაღაც პარამეტრები აქვს მითითებული. ნუ გადმოვაკოპირებ ამებს. მოვნიშნავ, რა დავარქვით ამას? card-ი, ხო? დავდგები და დავწერე. რომ cards უნდა ჰქონდეს ესა და ეს პარამეტრები. ანუ ჯერ დავაკვირდით რები წერია აქ, ხო? ვიცი 350
height-იც მოდი პარემ 600 პიქსელი მივცეთ. Okay. Padding-ი არის აი ეს დაშორება, ხო? ოღონდ ცოტა აქ სხვანაირად წერია და ჩვენ სხვანაირადაც ჩავწევთ. ახლა რომ დავაკვირდით. ამასა და ამაში დაშორება 24 პიქსელია, აქაც 24 პიქსელია. აქ დაბლა არის სხვა დაშორება 32 პიქსელი არის და მარცხნიდანაც არის 24 პიქსელი, ხო? ამიტომ როგორ შეგვიძლია დავწეროთ? პირველი საათის მიმართულებით მიდის, ხო? ზემოდან იწყება, რომ ზემოდან უნდა გქონდეს padding-ი 24 პიქსელი, მარჯვნიდანაც 24, ქვემოდან 32 და მარცხნიდანაც უნდა იყოს 24 პიქსელი. აქ მოკლე ჩანაწერსაც გასწავლით. თუ მაგალითად გინდათ რომ 4-ვე მხარეს იყოს 24 პიქსელი, ხო? 4-ჯერ აღარ ჩამოწეროთ. დაწერეთ აი ეს 24 ერთხელ. ეგ იმას ნიშნავს, რომ ყველა მხარეს უნდა გქონდეს ერთნაირი რაოდენობის დაშორება. ნუ ჩვენ ახლა ესე დავწეროთ. და border radius-ი, ნუ შეგვიძლია ის ჯერ დავმალოთ, იმიტომ რომ ეგ არ გვინდა, აი პიქსელი გამოჩნდა, მაგიტომ შეიცვალა box shadow-ს, მოდი. არ გვინდა, ნუ background color-ი კი ბატონო აქვს. ახლა გადავიდეთ სურათზე, აქ რამდენიმე სურათი გვაქვს, ნახეთ, აი ეთერიუმის, საათის, ავატარის. ამიტომ ამ სურათს მივცეთ კლასი და დავარქვათ რაღაცა main image. სურათზე რა მინდა გასწავლოთ? დავუშვათ მამას მივცეთ 100 პიქსელი. ნახეთ, მე მივეცე მხოლოდ ვიცი, მაგრამ სიმაღლეც შეიცვალა. ანუ სურათის თავისებურება არის ესეთი, რომ არ დაკარგოს თავისი ზომები და ეს სურათი რო არ დამახინჯდეს, ხო? როდესაც ვცლით ან სიმაღლეს, ან სიგრძეს, თავისი ცვლის მეორე პარამეტრს. მაგალითად, მე რო დამეწერა, რომ height-ი არის 200 პიქსელის, მაშინ width-საც შეცვლიდა. მაგრამ მე რო დავწერო ახლა ესეთი რაღაცა, რომ width-ი 100 პიქსელია და height-ი 200 პიქსელი, უკვე დაამახინჯებს ამას. მიხვდით, ხო? ამიტომ შეიცადეთ ერთ-ერთი პარამეტრი დაწეროთ, რომელიც კონკრეტულად გჭირდება და დანარჩენს თვითონ მოაგვარებს. ახლა მე რა უნდა დავწერო აქ? მე მინდა დავწერო width-ი ამისი უნდა იყოს 100%. რატომ? იმიტომ რომ გამოდიოდა ხო თავისი მშობლიდან, მაგას სულ სხვა ვიცი ქონდა მიცემული და მაგიტომ გარეთ ჩანდა. და მე რეალურად მინდა რომ თავიდან ბოლომდე მშობელში იყოს ჩასული, ხო? და ეს დაშორებები შექმნილი არის padding-ით. ეს ნუ წინა სემინარზეც ქენით. Okay, ჯერ შევეშვათ მაგ სურათს, გადავიდეთ აი ამ title-ზე, ხო? ნუ h1 რადგან 1 გვაქვს და სხვა აღარ გვაქვს, კლას აღარ მივცემ მაგას და უბრალოდ აი ესე გამოვიძახებ h1-ად. და გადავიდეთ ახლა h1-ზე და ვნახოთ ამას რა სტილები აქვს. გადმოვიტანოთ. ჩავსვათ ახლა აქ და დავასეივოთ. Okay, რაღაც სტილები მიეცა. დაიმახსოვრეთ, თუ Figma რაღაც სტილებზე გიწერთ normals და normals კიდევ. ეს იმას ნიშნავს, რომ ამ სტილს უკვე default მნიშვნელობები აქვს მინიჭებული, ანუ არაფერი არ შეცვლა, ანუ მე რო ეგენი წავშალო ახლა ასე. არაფერი არ შეიცვლება. normals მაგას ნიშნავს, რომ default-ად რაც იყო, იგივე დარჩა. text align-იც მარცხნივ აღარ გვინდა, იმიტომ რომ სულ მარცხნივაა, აი ნახეთ, დავასეივე, არაფერი არ შეიცვალა. Font family outfit-იც დროებით დავივიწყოთ. Font weight-ი ეს არის CSK, ხო, აი ხა მე რო 200 დავწერო, უფრო წვრილი იქნება ტექსტი. და აი რატომ არ მინდა რომ ამ h1-ებზე, პარაგრაფებზე და ასე შემდეგ ყოველთვის მისცეთ აი ესეთი სიგრძე. აი მაგალითისთვის ამას მივცემ წითელ ტექსტს და ესე დავწერო, ეს არის ხო, აი რომ კარგად გამოვყო. ახლა 302 რატომ არის? იმიტომ რომ 350-ს გამოვაკლდა ეს padding-ები და კი ბატონო, მაგრამ დაუშვათ შეიცვალა ჩემი ქარდის სიგრძე. აი გახდა 400. გამოდის მე უნდა მივიდე, თავიდან გამოვთვალო 400 გამოკლებული 24-ჯერ 2 და ასე შემდეგ, ეგ შევცვალო. დაუშვათ პირიქით დაპატარავდა. 200 გახდა, იდრო დავასეივე. სო გამოდის ტექსტი გამოდის და ასე შემდეგ. რა ძალიან ცუდი, ან ტექსტი არ უნდა იყოს ეგეთი. კი ბატონო, ზოგი შემთხვევა არის, რომ სურათს უნდა გქონდეს კონკრეტული სიგრძე, სიმაღლე და ასე შემდეგ. მაგრამ ტექსტი ისეთი რაღაცა არის, რომ თვითონ უნდა მოერგოს. ანუ რო ამოიღოთ ეს თქვენ ვიცი საერთოდ. ანუ რომ დაწეროთ 100%, რაც იგივე არის. უკეთესი იქნება, იმიტომ რომ მე რომცა ეგ დავწერო, ისე და ისე 600 პიქსელი, ნახეთ, თავისით გაიზარდა. რო დავწერო 200,
თავისი დაპატარავდა. ხვდებით ხო? ამიტომ მოერიდეთ ტექსტებისთვის რაღაც სიმაღლეების ან ვიცების მიცემას. იმიტომ რომ ვიც 100% ისედაც აქვთ ამათ გაწერილი. ახლა დაშვება აქ მივაღწიეთ ჩვენ მარჯინით, ორი ვერსია გვაქვს, რომ ან სურათს გაუწეროთ აი აქ margin bottom-ი და დავაშოროთ, ან ტექსტს დაუწეროთ margin top-ი. ნუ ახლა რომ შევხედოთ, აქედან აქამდე არის 24 პიქსელი, ხო? მე ავიღებ და ამაზე დავუწერო margin top-ი. არის 24 პიქსელი. და ფერი თავიდან უნდა გქონდეს თეთრი, ეს hover-ზე უნდა ეცვლებოდეს და ბარემ აქვე ვართ, დავუწეროთ H1 hover-ი და შევუცვალოთ ამას ფერი. ფერი რა აქვს ამას ახლა ამ წამს წავშალე ეს. დავასეივებ და ნახავთ, რომ აი, რო გადავატარე, ფერი იცვლება. დამოვიწყო მე თქვა, რომ ამ პარამეტრების ცვლასთან ერთად შეგვიძლია შევცვალოთ კურსორიც. მაგალითად დავწეროთ აი ესე კურსორი და აი აქ ვნახავთ აი ძალიან ჩამონათვალს. მაგალითად აი კოპი რო ვნახავთ, აი რო გადავატარებ, აი კურსორი შეიცვალა. კიდე არის resize-ი. აი თითოეულ ან დავალებას და tasks დასჭირდება თავისი რაღაცა კურსორი და ბევრი გვაქვს. მაგრამ ხშირად ჩვენ ვიყენებთ ყველაზე მარტივს pointers. აი ესე თითს, რომელიც აჩვენებს, რომ სად ვდგავართ. და იმისათვის რომ გქონდეს აი ესეთი smooth გადასვლა, დავუმატოთ აქ transition-ი. რისი შეცვლა გვინდა? ფერის დავუშვათ 200 მილიწამში, ხო? ან ასე დაწერეთ ან ამას, ასე, არ აქვს მნიშვნელობა ამას. 0.2 წამში და იყოს default-ად რაც არის დაყენებული, აი რომ გადავატარო, აი ჩვეულებრივად მუშაობს. გასაგებია. კარგი, გადავიდეთ ახლა P-ზე. P დაბლაც გვაქვს გამოყენებული, ამიტომ დავუდგები და ამას მივცემ descriptions. ჯერ მითხარით ეგ თუ არის გასაგები. ხო. რამე გაუგებარი ხომ არ არის? რამე ხომ არ გაინტერესებთ ან მომწერეთ ნებისმიერ რამეზე და გამოჩერეთ. ოკეი. გვაქვს description-ი და ახლა გამოვიძახოთ აქაც description-ი და გადმოვიტანოთ მაგისი სტილებიც. დავაკოპიროთ. და ისევ და ისევ ნახეთ, ვიცი და height-ი უწერია, არ გვინდა ეგენი წაშალეთ. Font family-ით დროებით მოვაშოროთ, მე გეტყვით რაცა, სადაც ნორმალებია, ეგენიც წავშალოთ. ესეც წავშალოთ და text align-ი ისედაც სულ მარცხენა. არაფერი არ შეიცვალა. ეხლა ვნახოთ ამაც შორის დაშვება. ეს არის 16 პიქსელი. ისევ და ისევ შემიძლია დავუწერო, რომ აი H-ზე დავუწერო, რომ margin bottom-ი იყოს 16 პიქსელი, ან ამაზე დავუწერო, რომ margin top-ი. ნუ მე ამაზე დავუწერე, იმიტომ რომ ერთხელ უკვე გამოვიყენეთ და ბარემ ზემოთ და ქვემოთ რო გქონდეს მარჯინები. 16 პიქსელი. ჩვეულებრივად დაშორდა. მაგრამ ერთი პრობლემა გვაქვს. აი რომ დავაკვირდეთ ახლა ამის ფონტს და რო შევხედო ამას, ხო, ცოტა რაღაცნაირი შეცვლილი არის, ხო? ანუ სულ სხვა ფონტი მაქვს აქ. ამიტომ გვიწევს აი ამ ფონტის შემოტანას ჩვენ პროექტში. და როგორ გავიგოთ ჯერ რა ფონტი არის გამოყენებული? აი ისე და ისე სადმე რომ დავდგე და ვნახო, ხო, აი ნებისმიერ ტექსტზე რომ დავდგე. სადღაც ეწერება ეს font family outfit-ი, ანუ გამოდის რომ ამ ფონტს ქვია outfit-ი. ამიტომ აი Google-შიც რო გახვიდეთ და დაწეროთ outfit font family, ხო? Google Fonts-ში გადაგიყვანთ, დააჭირეთ get fonts, ნუ მე უკვე გაშვებული მქონდა, get embedded code და აქ გაქვთ ორი ვარიანტი. წინაზე თქვენ განიხილეთ აი ესე ლინკებით შემოტანა HTML-ის ფაილში. ახლა რადგან უკვე ვიცით CSS-ის ცალკე გატანა როგორ ხდება, შეგვიძლია ვნახოთ მეორე ვარიანტი, იმპორტი. ანუ ესეც დავაკოპირო. და რომ გადავიდე CSS-ის სუსუ ზემოთ ჩავსვე, ეგეც იმუშავებს. რომელ ვარიანტს გამოიყენებთ, თქვენზეა დამოკიდებული, მაგრამ თუ პროექტი უკვე ძალიან დიდი გაქვთ და ბევრი CSS-ის ფაილი გაქვთ, ახლა რო არ ეძებოთ რომელ CSS-ის ფაილში თქვენ შემოიტანეთ ფონტი, უკეთესი იქნება რომ index.html-ში შეაგდოთ, იმიტომ რომ ახლა index.html-ი ერთი ცალი არის მხოლოდ და გეცოდინებათ რომ მხოლოდ მანდ არის ფონტი. ამიტომ მეც ავიღებ და აქეთ დავამატებ ამ ფონტებს.
მაგრამ არაფერი არ შეიცვალა. იმიტომ რომ უნდა დავუდგე h1-ზე და დავწერო რომ ამისი font family ესე არის outfit-ი და ეგ შეიცვალა. ახლა რატომ დავწერე sans serif-ი? დაუშვათ თქვენ სადღაცას ინტერნეტში ნახეთ რაღაცა საინტერესო ფონტი. მაგრამ გავიდა დრო და წაიშალა ეს. აღარ არის. თქვენ თუ მხოლოდ ერთი ფონტი გექნებათ მითითებული, რა JavaScript-ი კი არა და web browser შეეცდება რაღაცნაირად თავისი ჩაანაცვლოს რანდომული ან ჩაშენებული ფონტით. და მაგიტომ კარგი პრაქტიკა არის რომ ყოველთვის მივთითოთ ერთზე მეტი სასურველი ფონტი. აქ შეიძლება 5-იც იყოს, 7-იც, რო გახსნათ რაღაცა დიდი ვებგვერდები, ნახავთ რომ აქ შეიძლება 10 ფონტი იყოს მითითებული და როგორ მუშაობს. ეს არ მუშაობს, გადადის შემდეგზე. არც ეგ არ მუშაობს, გადადის შემდეგზე და ასე შემდეგ. მე რომ დაიმახსოვრთ, ანუ ყოველთვის ორი მაინც მივთითეთ. კარგი. ეს ერთი შეიცვალა. ახლა ეგეც ხომ უნდა შევცვალოთ. გადმოვაკოპირებ ამასაც. დავამატებ აქეთ, დავასეივებ და კი ბატონო, იმუშავებს. მაგრამ წარმოიდგინეთ, რომ აი 60 პარაგრაფის ტაგი გვაქვს და ყველა სხვადასხვანაირი. ანუ აი ზოგი სპანია, h2-ია, კიდე h1-ია, div-ი, ანუ ყველა სხვა არ მიუწერთ ამ font family outfit და მით უმეტეს თუ დიდი სია. ამიტომ ავიღოთ, წავშალოთ ეგ, ამოვიღოთ და გადავიდეთ ზემოთ. ნახეთ, სადაც უთხრით, რომ ყველა ელემენტს უნდა ქონდეს, არ უნდა ქონდეს margin-ი და padding-ი. აქვე დავწერთ, რომ ყველა ელემენტის font family უნდა იყოს ეს outfit, იმიტომ რომ ნახეთ, ესე შეიცვალა, ესე შეიცვალა. რაც არ უნდა დაამატოთ, ყველას უკვე ექნება ეს font family. კარგი. ახლა გადავიდეთ უკვე აი ამ ქვედა ნაწილზე. ახლა გაგიკვირდებათ რატომ არის ეგ ყველაფერი ერთ ხაზში, იმიტომ რომ სურათიც და სპანი, როგორც ვთქვით, არის display inline ტიპის და inline-ი ყოველთვის ერთ ხაზში ჯდება, მაგრამ ჩვენთვის ეგ საკმარისი არ არის. ამიტომ ახლა მოვუნიშნავ infos ასე და ამას მივცემ display flex. ჩვენ ახლა ვისწავლეთ, რომ x ღერძზე, თავიდან ხო x ღერძი არის მთავარი, მაგ x ღერძზე შეგვიძლია მართოთ მათი ადგილმდებარეობა, ხო? ერთი იყო სტარტი, რომ დასაწყისში აგდებდა, მეორე იყო end-ი, გაცენტროა ის space between-ი, around-ი, even-ი და ასე შემდეგ. მაგ ყველაფერს ვაკეთებდით justify content-ით, ხო? ახლა end-იც რო დავწერო, ნახავ რომ იმუშავებს. მოდით ამას ცოტა ფერს მივცემ დროებით თეთრს. ხედავდე რა ხდება. და ერთ-ერთი პარამეტრი, რომელიც ვნახეთ, იყო space between-ი. იდეაში რაც ჩვენ გვჭირდება, ერთს პირველს აგდებს დასაწყისში, ბოლოს აგდებს ბოლოში და დანარჩენი როგორც ჩაჯდება. მაგრამ ნახეთ, კი ბატონო, ეს პირველი სურათი თავის ადგილასაა, x3 days left-იც თავის ადგილასაა, მაგრამ ეგენი არასწორად დგანან. რატომ? იმიტომ რომ ამ infos აქვს 4 შვილი. ეს 4-ვე შვილი გაანაწილა სწორად იდეაში, ანუ ის აქეთ და მაგათ შორის სწორი დაშორებაა, მაგრამ ჩვენ რომ შევხედოთ ამ ფიგმას, ვნახავთ რომ ეს ორი ერთად დგას, ეს ორიც ერთად და ეს ორია დაშორებული ერთმანეთისგან. ესეთი რაღაცა ხშირად შეგხვდებათ, ამიტომ დაიმახსოვრეთ როგორ უნდა ვქნათ ეგენი. ავიღოთ და ეს ორი ჩავსვათ ერთ საერთო div-ში, ერთ საერთო კონტეინერში. ამ div-ს დავარქვათ left-ი პირდაპირ ან როგორც გინდათ მაგალითად crypto. იმიტომ ეს კრიპტოვალუტა საჩვენს თუ რაც არის ეს crypto. და მარჯვენა div-ი იყოს რაღაცა time-ი, ხო, იყოს რაღაცა time-ი რა. ახლა ნახეთ რა გამოდის, რომ infos არა 4 შვილი ყავს უკვე, არამედ 2. ერთი ერთ მხარესა, მეორე მხარეს. ეს ორი უკვე შეგვიძლია გავასწოროთ, ან მაგათ შორის შევქნათ სივრცეები და ასე შემდეგ. ეგ ჯერ ჩვენთვის მნიშვნელოვანი არ არის. მთავარია რომ შევქნათ სწორი სტრუქტურა, რომ ერთი ერთ მხარესა, მეორე მხარეს. გასაგებია, ხო? აი თუნდაც ახლა ჩვენ ნავბარს რო გადახედოთ, ეს არის ერთი შვილი, ეს არის მეორე შვილი და ეს არის მესამე, ანუ ერთი საერთო div-ი არის. მაგიტომაც არ არის ეგ კურსები, ფასები და ყველაფერი ასე გაწელილი. ხვდებით ხო ამასაც? თუ არა?
ოკეი. ძალიან კარგი. ახლა კიდე რომ ამას შევხედოთ, ეგ ცოტა მაღალია აი ეს ნაწილი და ესეც მაგიტომაა ზემოთ აწეული. ამიტომ ამ ყველაფერს დავუწეროთ ჯერ align items, რომ ესეც გავუცენტროთ. კარგი. ახლა სათითაოდ აი ამებსაც უნდა მივხედოთ. იმიტომ რომ ეს და ეს ერთ სიმაღლეზეა, ამას შორის რაღაცა დაშორება, ფერები ეგ მერე. როგორ ვიზავთ? დავდგეთ და დავწეროთ ესე. კრიპტოც გავხადოთ display flexi. ანუ შიდა ელემენტები შეიძლება რომ იყოს იგივე displays. აი ეს flexi. ვუთხრათ align items, რო ესე ერთ ხაზზე რო გასწორდნენ, ხო? align items ცენტრი. აი გასწორდა, კრიპტო უნდა იყოს. всё, ახლა გასწორდა. და ახლა როგორ დავაშოროთ ეგ ტექსტი ამ სურათისგან. ისევ და ისევ ორი ვარიანტი გვაქვს, რომ მაგ სურათს ვუთხრათ margin right-ი და ეს ტექსტი გაიწევა, მაგრამ რადგან ჩვენ display flex-თან მუშაობთ, ჩვენ ვნახეთ, რომ მაგას აქვს ერთ-ერთი პარამეტრი, რომელიც არის gap-ი. gap-ი განსაზღვრავს სივრცეს ელემენტებს შორის. აი ხა ვნახოთ რა სივრცე აქვს. დავუშვათ 7 პიქსელია. ამიტომ დავწერო gap 7 პიქსელი. ჩვეულებრივად მუშაობს. justify contents იმიტომ არ ვწევ, იმიტომ რომ აღარ მინდა არსად გაწევა. იყოს ანუ მარცხნივ როგორც არის, მთავარია რომ აი ესე გასწორდე. კარგი. ახლა იგივეც უნდა გავამეოროთ time-ზეც, ხო? time display flexi align items enter და gap-ი იყოს 7 პიქსელი. მაგრამ ნახეთ, ბატონო მუშაობს. სწორია, მაგრამ არასწორია, იმიტომ რომ ორი ერთნაირი კოდი მიწერია. მაგისთვის ჩვენ ლექციაზე ვნახეთ, რომ ორი ვარიანტი გვაქვს. ან შევქმნათ საერთო კლასი და ეს კლასები აქ დავამატოთ. ან ეგეთი რაღაცა დავწეროთ. კრიპტო მძიმე time-ი, რომ ამ ორივეს კონდეს ზუსტად ერთნაირი სტილი. მეხვდით, ხო? კარგი. ახლა გვინდა დაშორება აქედან, აი აქამდე, ეს არის 25 პიქსელი. მათი საერთო კონტეინერი რა იყო? info, ხო? ამათ არ უნდა გაუწეროთ დაშორება. დაშორება უნდა გაუწეროთ თვითონ საერთო კონტეინერს, სადაც არიან ჩასმული. margin top-ი 25 პიქსელი. всё, მუშაობს. ახლა უკვე მივცეთ სტილები აი ამ ტექსტებს. ისევ გადმოვაკოპირებ. ოღონდ როგორ მივწდე ახლა ამ span elements. შემიძლია მივცე კლასის სახელი და დავუწერო რაღაცა cost-ი და მოვნიშნო cost-ი. ან მეორე ვარიანტი არის, რომ მოვნიშნო ესე კრიპტო და მე span-ი. აი კრიპტო span. ზედმეტი კლასები რო არ დავამატო. ისე და ისე, აი ეს height-ი და ვიცი მოაშორეთ. margin-იც ამას არ უნდა. ანუ იმის თქვა მინდა რომ ყოველთვის აი Figma-ს სტილები არ არის სწორი. ჩვენ რომ ვნახავთ შემდეგ ლექციაზე, ხშირად მოგვიწევს რესპონსიული ვებგვერდების აწყობა. ანუ შეიძლება ჩემ ტელეფონზე ასე ჩანდეს, თქვენ ტელეფონზე სხვანაირად, იმიტომ რომ ყველა ტელეფონს თავისი ზომა აქვს და ესე ფიქსირებულად თუ ყველაფერს გავწერთ, არ იმუშავებს სწორად. font family-ც აღარ გვინდა უკვე გვიწერია. დავასეივოთ ეს, stretch-იც არ გვინდა, ესეც არა. დავასეივეთ, მუშაობს. და ბოლოს დაგვრჩა ეს. ის თუ კრიპტო span-ით მოვნიშნე, ამას მოვნიშნავ time span-ით. აჰა, ისევ ზედმეტები წავშალოთ. ასე. იდეაში დეფოლტად 16 პიქსელი ისედაც აქვს მიცემული, მაგრამ მაინც დავტოვებ. ამას მხოლოდ ფერი აქვს. всё. ეგეც არის. და გვჩება პროფილი. პროფილის ახლა რომ დავაკვირდეთ, ისევ ერთ ხაზზეა ჩასმული. გვაქვს სურათი და გვაქვს ტექსტი. გამოდის რომ პროფილზეც უნდა გამოვიყენოთ display flexi. პროფილი display flexi. ერთ ხაზში ჩაჯდა. ამ შემთხვევაში სურათს უკვე უნდა მივცეთ კონკრეტული ზომა. აქო გვინდოდა რომ თავიდან ბოლომდე გაწელილი იყო და რამდენ სიმაღლესაც დაიკავებ და იმდენი ყოფილიყო, მაგრამ აქ კონკრეტული უკვე ვიცი გვაქვს მითითებული. ამიტომ დგები და ვწერ პროფილის იმიჯი.
ანუ პროფილში მეტი სხვა სურათი რო არ მაქვს, აღარ მივეცი კლასი. აქ რო ყოფილიყო აი როგორც ამ შემთხვევაში 2, 3, 4 კლასი, მაშინ მივცემდი სახელებს, მაგრამ პროფილში ერთი სურათია, ამიტომ აღარ ვაძლევ ზედმეტ კლასს და უბრალოდ წერ profile image და მივცეთ მხოლოდ ერთ-ერთი პარამეტრი, ან ვიცი, ან height. 33 პიქსელი და თავისით შემცირდება. ხო? რო დავაკვირდეთ კიდე, ამას აქვს გარშემო რაღაცა ბორდერი. ბორდერის გაკეთებაც ვიცით. Border 2 pixel solid white. მაგრამ ნახეთ რა ხდება. ამას გავადიდებ. სურათი გვატყუებს და გონია რომ რაღაცა წრე გვაქვს ჩვენ, მაგრამ სინამდვილეში ეს არის დივი ჩვეულებრივად, რა როგორც დივი, აი კვადრატი. მაგიტომაც ჩვენ რომ მივეცით ბორდერი, ესეთი კვადრატი მივიღეთ. ახლა როგორ შეგვიძლია ეგ გამოვასწოროთ? ხო ნახეთ border radius-ი. აი აქ რო დაუბრუნდით cards border radius-ი. აი მაგალითად 20 პიქსელი. კი ბატონო. უფრო მეტიც შემიძლია მივცე. 100 პიქსელი, 200 პიქსელი და ასე შემდეგ. ახლა აქ მივიღებ oval-ს, იმიტომ რომ კვადრატი არ არის, მართკუთხედი არის. თუმცა თუ გადავხედავ ახლა ამ ჩემს სურათს, ვნახავ რომ სიგრძეც და სიმაღლეც 33 პიქსელისა, ანუ იდეალური კვადრატია. და იდეალურ კვადრატზე თქვენ თუ მისცემთ ძალიან დიდ რადიუსს, მიიღებთ წრეს. border radius, მაგალითად 100 პიქსელი. სულ წრე არის. აი თუნდაც აი სპინერი თუ გინახავთ, აი ვებგვერდს რო თავთ და დასაწყისში რო იდურთება, ეგეც არის ჩვეულებრივი დივი ბორდერი აქ მიცემული ძალიან დიდი. და მაგიტომ ჩანს რომ წრე არის. გასაგებია, ხო? ოკეი, ესეც გვაქვს. ახლა ეს ტექსტი ცოტა ზემოთაა აწეული. ამისი მოგვარებაც შეგვიძლია align items-ით. ზის და ამათ შორის დაშორებაც, რადგან ისევ და ისევ flex-ია, გეფით შეგვიძლია 16 პიქსელი. დაშორდა ერთმანეთს. ახლა აქ შევქნათ რაღაც სივრცე 41 პიქსელი არის. margin top-ი, ჯერ აი ამ ხაზს ჯერ არ ვაკეთებ. მე ვიზო. margin top-ი 41 პიქსელი. ესე და ისევ და ისევ პროფილში, რადგან მეტი სხვა p არ მაქვს, დავდგები და მოვნიშნავ ესე profile p. ახლა ამისი სტილებიც მინდა. ასე. ახლა წავშალოთ ზედმეტი ვიცი, height-ი, margin-იც არ გვინდა, ეგეც არ გვინდა, არ გვინდა, მხოლოდ ტექსტი გვინდა. მაგრამ რა გვაქვს? რა გვაქვს და რაღაცა ნაწილი ერთნაირია და მეორე ნაწილი ცოტა სხვანაირია. ჩვენ არ გვაქვს CSS-ში მაგისი საშუალება, რომ ეს რაღაცა ნაწილს მივცეთ სხვა სტილები და მეორე სხვა. ანუ გვიწევს ორი რაღაც ახალი ელემენტის შექმნა. ახლა მიხვდებით როგორ კეთდება ეგ ყველაფერი. PS შიგნით უნდა შევქნათ სპანი. აი როგორც გითხარით მაგამდე პატარა ტასკებისთვის, რაღაცა პატარა სტილებისთვის რო ვიყენებთ სპანს. აქაც PS შიგნითვე ვქნით სპანს და სახელს უკვე ვწერთ სპანში. კლასი არ გვინდა კლასი. ვიზუალურად არ შეიცვალა, იმიტომ რომ ამაზეც და ამ სპანზეც ჯერ კიდევ PS სტილებია მიცემული, იმიტომ რომ მაგის შიგნითაა ჩასმული. მე უბრალოდ ავიღებ და ვიტყვი რომ პროფილის სპანს უნდა კონდეს სხვა ფერი. სხვა ფერი კი არა, პროფილის სპანის ჰოვერზე. აქ რო დავაკვირდეთ კურსორი არის. ამის ჰოვერზე უნდა იყოს აი ეს ფერი. ჩვეულებრივად მუშაობს. მაგრამ კურსორი რო შევუცვალოთ კიდევ კურსორ, პოინტერი, ეგეც იმუშავებს და ტრანზიშენი რომ მივცეთ, არა ჰოვერს უნდა მივმართოთ, არამედ ჩვეულებრივს, ხო? Profile span და აქ დავწეროთ transition color-ი 2.2 წამი. ხო, აქაც color-ი წერია. იგივენაირად, აი, ჩვეულებრივად მუშაობს. ესეც მუშაობს და ესეც მუშაობს. ჯერ
ახლა მითხარით რამე გაუგებარი ხომ არ არის. ორდერი შეგვიძლია გამოვიყენოთ, თუმცა ამ შემთხვევაში ორდერი არ გვჭირდება, იმიტომ რომ აქვე მიუთითეთ სწორი სტრუქტურა. ჩვენ რომ მოგვინდეს მაგათად ამათი ადგილმდებარეობის შეცვლა, მაგათად ეს რომ ბოლოში იყოს, ეს დასაწყისში და ასე შემდეგ, ორდერს გამოვიყენებთ, მაგრამ ახლა ეს იმდენად მარტივი მაგალითია, იმიტომ რომ ორი ელემენტი გვაქვს სულ, ორი მხარე, რომ ორდერი არ გვჭირდება. Okay. კარგი. ახლა გვჩება აი საბოლოო დეტალები გვჩება და რეებია. რო გადავიდე ახლა აქ ფიგმაზე, ვნახავ რომ გაცენტრელია, ბოდისაც აი გარეთ სულ სხვანაირი ფერი აქვს მიცემული. ნახოთ, აბა ეგ როგორ კეთდება. ჯერ აი ესენი მოვამრგვალოთ. აი აქ რო წამოვიღო ამისი ბორდერ რადიუსი, როგორც მახსოვს იყო 15 პიქსელი. კი ბატონო, ბორდერ რადიუსი. ანუ რო დავდგეთ თვითონ ქარდზეც და ქარდზე დავწერო ამისი ბორდერ რადიუსი არის 15 პიქსელი. ასე მოამრგვალა და სურათსაც აქვს აი ესეთი კუთხეები. სურათზე იგივე ბორდერ რადიუსი ვერ მივცემ, იმიტომ რომ ლამაზი არ იქნება. იმიტომ რომ ამისი სიგრძე სულ სხვა არის, ამისი სულ სხვა. ამიტომ ხშირად არის უფრო ნაკლები. ამ შემთხვევაში არის 8 პიქსელი. უფრო აი ლამაზად ჯდება, თითქოს ერთნაირი კუთხეა, თუმცა ამისი ზომა სულ სხვა არის. და როგორ გავცენტროთ ახლა? ჩვენ თუ CSS-ში H-ს, P-ს, divs და ასე შემდეგ სტილებს ვაძლევდით, იმიტომ რომ HTML-ის ელემენტები არიან. ანალოგიურად body-საც შეგვიძლია მივცეთ რაღაცა სტილები. ანუ body-ც ჩვეულებრივი HTML-ის ელემენტია, უბრალოდ მასში ვწერთ ყველაფერს. ამიტომ აი აქ რო დავდგეთ და დავწერო body და აი აქ დავწერო background color red. შეიცვალა. ჩვეულებრივად მუშაობს. წამოვიღებ ახლა ფერს. მივცემ აი ამ ფერს. ზოგიერთი ნაბიჯით წინ ვართ. მაგრამ როგორ გავცენტროთ? თუ ეს ყველაფერი გავუცენტრეთ display flex-ის გამოყენებით, body-ზე შეგვიძლია იგივე გამოვიყენოთ. display flex-ი justify content centri. მუშაობს. ჩვეულებრივად და align item-იც ცენტრი. მაგრამ არ გასწორდა და რატო? იმიტომ რომ რეალურად აი ხა ინსპექტშიც რო გადავიდე, კარგად მინდა გაჩვენოთ. body-ს მეტი არ პატარავდება. body-ს სიმაღლე არის ეს, აი, სადაც მაქვს გატარებული. ეს არის body-ს სიმაღლე. და მაქსიმალში კი ბატონო გაცენტრილია სწორედ დგას. მე რო დავწერო ახლა height-ი body-ს იყოს 1000 პიქსელი, ხედავთ, აი სადღაცას 1000 პიქსელი, აი სადღაცას აი აქ მთავრდება. და მაგიტომ ეს გაიცენტრა. რო დავწერო 700 პიქსელი, სადღაცას აქამდე არის 700. აი, ესე, აი body-ზე მაქვს დადებული, სადღაცას აი აქ არის 700 და კი ბატონო, მაგ 700-ში სწორედ ჩაჯდა, მაგრამ მე ხო არ ვიცი, ვინ გაუშვებს მაგ საიტს. ტელეფონზე გაიშვება ეს, კომპიუტერზე, პლანშეტზე, იქნებ პლანშეტი ესეა, სხვა ესე აქვს. ზუსტად არ ვიცი ხო რაზე გაიშვება. ამისთვისაც პიქსელის გარდა ჩვენ გვაქვს ახალი ტიპი, ასე რომ ვთქვათ, measurement-ის, გაზომვის VH, რაც ნიშნავს viewport height. Viewport height-ი არის თქვენი გახსნილი ტაბის, ანუ აი ამ ბრაუზერის სიმაღლე. ანუ მე რო ახლა ეს დავაპატარავო, ესეც დაპატარავდება. ტელეფონზე რო გავხსნა, იქნება ტელეფონის ხელა. დინამიური, ანუ რაღაცა პირველი ნაბიჯი დინამიურობაშიც ჩადგით, ასე რომ ვთქვათ. და 100 VH რო წერი, ეს ნიშნავს viewport-ის 100%. ანუ თავიდან ბოლომდე. 50 რო ყოფილიყო, 50.9-ია და სადღაცას აი აქამდე არის და მაგიტომაც ასე ჩაჯდა. გასაგებია, ხო? და რეალურად ახლა რა გვჩება? აი ეს პატარა ხაზი, რომელიც ფერია, ხო? მაგ ხაზის გაკეთებას აქვს ძალიან ბევრი მეთოდი. აი როგორც გინდათ, თქვენზე დამოკიდებული. ერთ-ერთი ვარიანტი არის, რომ აი ამ ინფოს
აი ხო არის რაღაცა info div-ი აქ. ჩვენ შეგვიძლია მივცეთ მხოლოდ ქვედა ბორდერი. ანუ ბორდერი არ არის აუცილებელი რომ 4 მხრიდან ერთნაირი იყოს. შეიძლება ერთი უფრო სქელი იყოს, მეორე საერთოდ არ იყოს, მესამე სულ სხვა ფერი ქონდეს და ასე შემდეგ. ერთ-ერთი ვარიანტი არის რომ სამივე მხარე არ ქონდეს და მხოლოდ ბოლო იყოს ამა და ამ ფერის. არის კიდე მეორე ვარიანტი რომ ამას ქონდეს border top-ი. HTML-ში თვითონ გვაქვს უკვე ჩაშენებული ელემენტი ასეთი დავალებისთვის. ჰორიზონტალური ხაზი ქვია ამას. H არის. თან ცოტა უცნაურია ხა იტყვით რომ არც გახსნა, არც ახურვა აქ, ანუ როგორც იმიჯი არის, იხსნება და იკეტება მაშინვე. H არის. H-ს არ აქვს სიმაღლე. 0 პიქსელი არის ეს. და რასაც თქვენ ხედავთ, ეს არის ბორდერი. ანუ ამას ან border top-ი აქ, ან border bottom-ი არ მახსოვს ზუსტად. მგონი border bottom-ი. მარტო border bottom-ია გაწერილი. თქვენ თუ მისი სტილის შეცვლა მოგინდებათ, თქვენ გეკეთებათ შესაძლებელი მაგისი ბორდერი. მაგრამ ცოტა სხვანაირად წავიდეთ. ანუ ისე და ისე როგორც ვთქვი, ძალიან ბევრი მეთოდი არის, უბრალოდ ახალი რაღაცა მინდა გასწავლოთ, თორე ის მარტივი მეთოდებია და მე შეგიძლიათ თქვენიცად ქნათ. HR-ზე დავდგები და ვიტყვი რომ მოდი ბორდერი საერთოდ არ ქონდეს. ნან. წავუშალოთ. და მივცე სიმაღლე 1 პიქსელი. არაფერი არ შეიცვალა, იმიტომ რომ ფერი არ მაქვს მიცემული. read დავასეივებ და ნახე 1 პიქსელის ხელა რაღაცა ხაზი მაქვს. ახლა წამოვიღებ და ამის ფერსაც გადმოვაკოპირებ. ანუ default სტილი რაც ქონდა ბორდერი წავუშალე 1 პიქსელის გავხადე და ეგ ფერი მივეცი. ბოლოს დამრჩა დაშორებები. ამასა და ამას შორის დაშორება არის 24 პიქსელი, ამიტომ დავწერო margin top იყოს 24 პიქსელი და აქედან აქამდე დაშორებაც არის 24 პიქსელი. margin bottom-იც არის 24 პიქსელი. ბარემ აქვე მინდა რაღაცა გასწავლოთ. აი ესე margin top-ი და bottom-ი რო არ წეროთ. კიდე არის ესეთი რაღაცა margin ბლოკი ჰქვია. ბლოკი თავის თავში მოიაზრებს margin top-საც და bottom-ს. ანუ მე რო დავწერო 24 პიქსელი, ეს ნიშნავს რომ margin top-იც და bottom-იც არის 24 პიქსელი. margin inline ეს არის margin left-ი და margin right-ი. არა მარტო margin-ს აქვს ეგ padding-იც ანალოგიურად არის. padding ბლოკი გვაქვს, ანუ top-ი და bottom-ი და padding inline-ი. და ეს ამდენიმე ვარიანტი ვნახეთ, ხო? აი margin-ების ჩაწერის. ერთი იყო რომ აი აქ ერთი რომ მიგვეთითებინა. ნუ კიდე სხვა მეთოდებიც არის, არ მინდა ჯერ დაგაბნიოთ. მეორე არის ეგ. სად იყო ეგ ერთი გავიხსენო? ხო, ამებს დავაკომენტარებ, რომ მაინც გქონდეთ. ჩვეულებრივად მუშაობს და ახლა ერთადერთს აი ამას შევუცირებ padding-ს. შევუცირებ კიდე საერთოდ მოუშვი აი ამას padding-ს. აი ეს 41 რო გვეწერა. და ზუსტად იგივე მივიღეთ. ერთადერთი კიდე რა მინდოდა მეთქვა ფიქსირებულ ზომებზე. დავუშვათ აი აქ უკვე ძალიან დიდი ტექსტი გვაქვს ჩვენ ჩასმული. აი რაღაცა დიდი description-ი. გადმოვაკოპირებ ამას აი ეს. ნახეთ როგორი რაღაცა არის. კი ბატონო, ყველაფერი დანარჩენი რიგზეა და სწორად მუშაობს, მაგრამ რადგან მე ქარტს თავიდან რაღაც ფიქსირებული სიმაღლე მიუთითე, იმის მიუხედავად რომ ეს ტექსტი გაცდა ამას, ანუ სიმაღლე არ შეიცვალა. მაგრამ სიმაღლე რო ყოფილიყო ან auto, ან საერთოდ რო არაფერი არ ყოფილიყო დაწერილი, რაც იგივეს ნიშნავს რომ auto ყოფილიყო. ესეც მასთან ერთად გაიზრდებოდა. ნახე რატომ გიყვებით მაგას? ისევ და ისევ აი იმ ტექსტებზე და ასე შემდეგ, ანუ ყოველთვის აი ფიქსირებული ზომები კარგი არ არის. იგივე არ ნიშნავს რომ საერთოდ დავივიწყოთ ზომები და არ წეროთ, მაგრამ აი ყველაფერს აი ტექსტებს არ მიუწეროთ ხშირად ზომები. ზოგჯერ არის რაღაცა შემთხვევები, რომ აი კონკრეტული ტექსტი უნდა იყოს მაგალითად აი ამ სიგრძის და თვითონ კონტეინერი არის ესეთი, როგორც აი წინა დავალებაში იყო რომ მიუთითეთ, მაგრამ ხშირ შემთხვევაში არ მიუთითოთ მაგას. და ფრთხილად იყავით, რომ აი ესეთი რაღაცეები, როგორც ახლა დამემართა, მოცა? დავაბრუნე. ო ეს რაღაცა ინფორმაცია გამოვიდა დივიდან და ასე შემდეგ.
არ მოგივიდეთ. და არც ისე არ მოგივიდეთ, რომ ძალიან დიდი იყოს და გაწელილი იყოს. ხდებით ხო, ისე თქვაც მინდა. ნუ მეტი აქ სხვა არაფერი არ არის. შეგიძლიათ აი ნებისმიერ პროპერტის თქვენითაც დავყვეთ და გადმოვაკოპიროთ და სცადოთ. ამ ნაწილს ჯერ არ ვაკეთებთ, იმიტომ რომ სხვა ცოდნას მოითხოვს, რომელსაც მე გავველით, positioning-ი არის ეგ. სრულიად სხვა საკითხი არის ეგ და მაგიტომ ჯერ არ ვაკეთებთ ამას. მაგრამ სხვა დანარჩენი ჩვეულებრივად მუშაობს. Hovering-ზე ეგეც იშვება, ესეც იშვება. რა ვიცი. გაქვს შეკითხვები? არა, ბოდის არ უნდა წერტილი, იმიტომ რომ წერტილს ჩვენ სვავთ მხოლოდ კლასებზე. ნახე, აქ რადგან h1 მე მოვნიშნე, h1 ხო პირდაპირ ელემენტის თაგი მოვნიშნე, მაგიტომ წერტილი არ დავსვი. რადგან აქ body-ს ვნიშნავ ისევ და ისევ HTML-ის თაგს, წერტილი არ უნდა. თუმცა body-ზე შემიძლია მივცე კლასი, მაგალითად რაღაცა main container და უკვე არა body-ს დავწერდი აქ, არამედ წერტილი main container და ანალოგიურად იმუშავებდა. სოცა ისეთ დავაბრუნებ. კი, responsive იქნება შემდეგ ლექციებზე ვისწავლით, რომ აი მაგალითად desktop-ზე სხვანაირი სტილები როგორ მივცეთ, notebook-ზე სხვანაირი, პლანშეტზეც, ტელეფონზეც და ასე შემდეგ. შემდეგ ლექციაზე გამოვხილოთ ამას, მაგრამ ჩავთვალეთ, აი დღეს უკვე დავიწყეთ, იმიტომ რომ აი ეს 100 VH რო გავხადეთ, ნაწილობრივ ჩვენი ვებგვერდი უკვე responsive-ული გახდა. ნუ ისე და ისე ამ დავალებაში ყველაზე მნიშვნელოვანი და დასამახსოვრებელი იყო აი ეს, რომ ხშირად ყველა ელემენტი ესე უბრალოდ კი არ უნდა დავსვათ, არამედ რაღაც ქვედივები შევქმნათ, ისინი გავცენტროთ და მე თვითონ მაგ დივებზეც გამოვიყენოთ ფლექსები, ვისწავლოთ სპანი, რომ ესეთი პატარა დავალებებისთვის გვჭირდება და ისიც გავიგეთ, რომ body-ზე შეგვიძლია მივცეთ სტილები და ასე შუაში ჩავსვათ ელემენტი. წინაზე ჩვენ back-ს გააკეთა margin inline-ით, რაც სწორი მეთოდია და რადგან არ ვიცოდით ჯერ CSS-ი და ასე შემდეგ, მასე გავაკეთეთ, მაგრამ აწი უკვე ეს მეთოდი უნდა გამოიყენოთ. გაქვთ შეკითხვები? რო მორჩებით მაგ დავალებას, დაზიპეთ და თქვენ მენტორს ჩაუგდეთ ეგ.